Մաշասը ծարմոգիտկեն դղեմանդելի չյենի գատացեմ իս տումրեպս, ակրեպուլոս ծեվրեպս, Թամարցին ծաբածզէ, ճաբա ճիշկարյանի, տրիստան ջինճարածէ դա Ալեկսանդրը Ելիսաշուլի, սաղամուշ ուդովիսա, դիդի մատլոբա, ուելաս գատացեմ աշի Ետել մոծգոբի սամսախուրիրոմ, սատանադո դոնեզ է վեր մուշավ դա ես օպոզիցիամ ու առավղնիշնոտը չու են իրադատ գայերթիան է պուլ դեմոգրատևս, առա էրտխել կուքոնի է շենիշնը ամսամսախուրդան դա գավշիրեպի Սաշին էլ մտգոմարեով աշի, այդ մարդալի գիտխատ վերցքից արմոմ միտգենի ազոգի էրդի շենով այս էդ մտգոմարեով աշի, առոն նրաներած ծխովրովսի խալխի իմի տոմրով, ռիալ ուրատ մաթի ծխովրեպա արիս սիցոցխլի արիս ապրտխիս կվեշ։ Մագրամ ուբրալոտ արսած ասասվրելի առակտա իսինի ագրձել է բեն ծխովրեպա, ստա մի ուխեդաված ծլեպիս գանմավլով աշի մարդի առայերթի տխովնիսը առադա առադգեպա սաշորլիրով գամուս ծորդես չույնց կալգանքս առատխույա, դա ամիտ ոմաց սրուլիատ արիղոմ ուլոդնելիկի առամետում կիտղավտիղոտ դագվիան է բուլի, սուդածիս արվիցի եղատ ավիսիս ակութարին է բիտ մողթա ես ասուլատու այդզուլոսիս ասուլի այդ հում ոծգոպի սամսախուրս միսի խելի։ Եխա սուդածիս գանդավի սուպլ է բայերթիմ խրիվ, չույմ իրով նուլատ արվերջի թամադամիանս, ուբրալոտ ման դակավեպուլի թանամդեպովազ է թավիսի պունկցի էբի վերշի ասուլա։ Հոլոտ միսի գանդավի սուպլ է առապերս արնիշնավս, թու ախալի սա կադրո պոլիտիկա արիքնը շեսատխույսի միսարոմ, կադրի մովիտես նամդույլատ… Այս ուստատ ես մինդոտ մերի այս ստրուկտուրաշի, թլիանատ մերի սակմիանովաշի խոմարարիս պրոբլեմա դա առա կոնգրետուլա թաք է։ Սոգադատ ինդենի մի մարդուլ է բիտարիս խարվեզի մերի սակմիանովաշի, իրոր հատքմա ունդամ խոլոտ էրթիկ էթիլ ամշեմ տխովաշից ծլիլ է բա ունդայիխոս իսետի ռոմ մովիդես կադրի ռոմելից նամդվիլատ ռաղացած դա հատխովց կետիլ մոցխովի սամսախուրս մագրամ, չու են մի գուաչնի արոմ, այուցիլ է բելի արիս նիշնելովանի ծլիլ է Հոգորի արիս մերիս մոգմեդեպիս պրինցիպի, Հոգորի արիս զոգադատ մաթի ասուխիս մգեբլոբադա, պոլիտիկ ուրի, նեբա այղոն դա շիասրուլոն թունդած մխոլոտ իսակիտխեպի ռասեց իսինից ինասարջեմնությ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  Հայն ռոգործ ագրաբուլոս դեպուտատիրում էս ծուլիլ է բեպի կակ ձլդեպա դա գիտեղ սխա պրոցես էպտան գոյքն է բասակում։ Սավարով դուտ կակ ձլդեպա, իմի տորը ձալիան բեյուրի ստրուկտուրա, ձալիան մաչանչալա, ուելազ է մաչանչալա իղոք էտլ մոցգովի սամսախուրի ախլար, անդերիմ մաղալ չինոսայն է ծասուլիտան ամդովիտան արկտեկտորի սամսախուրից ու պրոսի կոնումիս մարդի սամսախուրից խեմ ծղանելի, տա ագերուկ էր բատոնիմ սուտածից տա իտխովի ստան ամդովիտան, Հարապերի խելի արետքովա, էլեմենտարով ատ իսվեր մոցս էրգիտարով նագույս մանքանեմա դղիսիտ, պիկ իսա աչի արի արում, դա իտը խելոն դամատևից սացով է բյարձ արմոքնան, ագրամ ամաշի հարար պրոբլեմա, արմանիաշի է, դա պրոբլեմ Սուտած է իկեն է բատուրի գիտի տանամշովելի, մերիս, խոյել է իկուրեմա սողոլակիս։ Անու գադացխատիլ է բեպսու էրիգեպ։ Հացխատիլ է բեպսու էրավին ու էրիգեպ։ Սիմիտոր առավին թավիս տավիս տարձմունայ բուլի առանիս։
ეს მე და ქართული ოცნება, კოალიცია, ყველა ერთმანეთისთვის ფეხის დადებით არის დაკავებული. იქ ვიღაცის კაცი ის არის, აქ ვიღაცის კაცი ეს არის. ნარმანია ვერავის ვერ აკონტროლებს, იმიტომ რომ აგერ კალაძის სოლიზმისთვის შენიშვნის მიცემა უნდა და კალაძე მყურია უცია. ვიღაცისთვის შენიშვნის მიცემა უნდა და ის ძიძი გურიძმა კაცია. ეს ის არის, ესას არის და ის ასე ნარმანია და ექცევა თავზე ქალ თელი ქალაკი არის ნარმანიას იმაში ხო რა, ლანძღვა გინებაში. ხო და მარტო ეს აქამდე უნდა მიიღოთ ეს გაწყვეტილება. სუდაძერო თავს ვერ აბავდა და მარტო ლაპარაკობდა. ქალაკი გუგუნებს გახსოვთ მისი საოცარი ფრაზა, ხო? აქამდე იყო გაწყვეტილება მისაღები, მაგრამ მარტო ეს არ არის. უფრო სერიოზული პრობლემის შედეგებს ვიმკით ქალაქში, რომ ყველა უყურებს ბიძინა ივანოს. აი ეს არის პრობლემა. ბატონო ალიკო, გეთანხმები, რომ პრობლემები არის ქალაქში, მაგრამ იმაში ვერ დაგეთანხმები, რომ რაღაც ქალაქის სამსახურის ზოგიერთი უფროსმა გადაწყვეტილება რომ მიიღოს, ეს დამოკიდებულია ვინმეს ნებაზე, რა თუ თვითონ ვინმეს ნებაზე და განსაკუთრებით რაც თქვენ ახსენეთ ის სიტუაცია რა. რაც შეეხება იმ პრობლემებს, რაც ქალბატონმა თამარმა ჩამოთვალა, ნუ არის ბუნებრივია ქალაქში საკმაოდ სერიოზული პრობლემები, მაგრამ ნუ ეს ნამდვილად არ გაჩენილა ერთ დღეს და მაინც და მაინც ჩვენი საკრებულოში მოსვლის შემდგომ პერიოდში. და ის და ვერც მოგვარდება ერთი მოწვევის პერიოდში თქვენ იმდენი თქვენ კიდე მარტო ის პრობლემები მოაგვაროთ, რაც ეხლა გაჩნდა ბოლო ერთ წელიწადში. არა, ქალბატონო თამარ, პრობლემები ყოველას მოგვარება გვინდა, მაგრამ ის პრობლემები, რაც ქალაქს აქვს, ერთი მოწვევის საკრებულო და ერთი პერიოდი, ნამდვილად ერთი სამწლიანი გინებავ 4-წლიანი პერიოდი ნამდვილად არ ეყოფა. სწორი ნაბიჯები გადაიდგა და დავინახოთ, რომ მიდიხართ სწორი მიმართულებით. ყველაფერს რო 1-2 წელიწადში არ მოევლება ეს ძალიან კარგი. ამაში ნამდვილად თანხმებით, რომ სწორი ნაბიჯების გადადგმა აუცილებელია, იდგმება ბევრი სწორი ნაბიჯი, რა თქმა უნდა, არის ხარვეზები ამაში. გეთანხმებით ბატონო, იმაშიც გეთანხმებით. კეთილმოწყობის ან თქვენ ნაწილობრივ ეთანხმებით იმას, რომ კეთილმოწყობის სამსახურს ჰქონდა პრობლემები, ხო? არა, კეთილმოწყობის სამსახურის. მაგრამ არ ეთანხმებით მე როგორც მივხვდი იმას, რომ სისტემური პრობლემაა ამერიაში, ამას არ ეთანხმებით. სისტემური პრობლემა როგორც ასეთი გამოკვეთილი ნამდვილად არ არის, შეიძლება არის რაღაც გარკვეული პრობლემები იგივე. აი თავი რაც საკადრო ალეკომ თქვა, ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. თუ კი გადაწყვეტილებების მიღება სჭირს, იქ საქმე ბუნებრივია არ კეთდება. სწორედ ეს არის ძალიან მთავარი აქცენტი მე ვფიქრობ. და ალკოს მეც სწორედ ის უპასუხე რომ იმ საკითხზე უპასუხე რომ აი ეს ტვილმანი გადაწყვეტილებები, რაც სამეურნეო გადაწყვეტილებები, რაც ქალაქშია მისაღები, ნამდვილად არ არის დამოკიდებული ვიღაცაზე რა. ეს შიგნით კეთილმოწყობის სამსახური იქნება თუ სხვა სამსახურები, თვითონ ხელმძღვანელები ნამდვილად ღებულობენ გადაწყვეტილებებს. რამდენად ეს გადაწყვეტილებები ადეკვატურია თუ არ არის ადეკვატური, ეს სხვა საკითხია და ამაზე შეიძლება ვიგამათოთ და ზოგჯერ ნუ ჩვენაც უმრავლესობის დეპუტატებიც არ ვართ ხოლმე ყოფილი ბევრი სამსახურის მუშაობა. გასაგებია, მოგცემ თქვენ სიტყვას ჯაბას მინდა ვკითხო. ჯაბა, თქვენ იზიარებთ იმ მოსაზრებას, რომ ნარმანიას უჭირს დედაქალაქის მერის მართვა და ზოგადად იმ საქმეების განწყობა, რასაც მერი უნდა აკეთებდეს. მოგესალმებით, მიესალმები საზოგადოებას, უპირველეს ყოვლისა დიდ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის, რაც შეეხება იმას, რომელიც მუსერებს ძალიან დიდი ხანია და ჩვენ მერს და საერთოდ ხელისუფლებას ეძახიან უნიათოს და არაფრის მაგნეს. მე ვფიქრობ, ეს რეალობასთან ცოტა მოშორებულია, ვინაიდან თქვენ ყველანი კარგად ხედავთ, თუნდაც ავიღოთ ერთ-ერთი ყველაზე ახლო ფაქტი სტიქია თბილისში, რომელსაც ამ ხელისუფლებამ გაართვა ყველაზე კარგად თავი. იგივე კეთილმოწყობის სამსახური მუშაობდა, იგივე ზედამხედველობის სამსახური მუშაობდა, იგივე დასუფთავების სამსახური მუშაობდა, კოორდინირებულად, შეწყობილად, შეხმათმულებულად. თქვენ ნახეთ ამ სამსახურებმა თუ რა მოკლე პერიოდში აკვეთეს სტიქიური ცხელი კერები და რა მოკლე პერიოდში მიიცეს საზოგადოებას და იმ დაზარალებულ ადამიანებს საცხოვრისი და არამარტო საცხოვრისი ყველა დახმარების საშუალება აღმოუჩინეს. ძალიან სერიოზული პრობლემებია დახმარებთან დაკავშირებით და ხოლმე დავაკავოთ. კი ბატონო, ნებისმიერ შეკითხვაზე გავცეთ ერთმანეთს პასუხი. არანაირი პრობლემა არ არის, უბრალოდ მე გთხოვთ, რომ დღეს ერთმანეთს ლაპარაკი ვაცალოთ და არ ჩავეჭიროთ ერთმანეთს. ჩემი თხოვნა იქნება ეს მეგობრული თქვენთან, ვინაიდან ვართ კოლეგები, რაც შეეხება დაუბრუნდები დასმულ შეკითხვას ბატონო ამასთან დაკავშირებით. მე მაქვს ყველა მერის სამსახურთან აბსოლუტურად საქმიანი ურთიერთობა, როგორც ბატონ ალეკოს, როგორც მაჟორიტარ დეპუტატს, ალბათ ისიც ალბათ კი არა, დარწმუნებული ვარ, ყოველ მას კოორდინირებული მუშაობა ამ ადამიანებთან, როდესაც მოდიან მოქალაქეები და გთხოვენ რაღაცას, ჩვენ უმალვე გვაქვს კომუნიკაცია ნებისმიერ სამსახურთან. მე ნამდვილად ვერ დავეთანხმები ალეკოს იმასში, რომ ისინი ელოდებიან შუშის სასახლიდან
ნებართვის თან ნებართვაზე თანხმობას, თუ როგორ უნდა დაგვეხმარონ ეს ჩვენ ან განიხილონ პროექტები ან დაეხმარონ გაჭირებულ ადამიანებს ან რაიმე ნებისმიერი პრობლემის მოგვარებაში, ესენი ერთპიროვნულად იღებენ ამ ამათვე გადაწყვეტილებას. გასაგებია, მე მინდა ამბულად ვერ დაგეთანხმები ხა იმაში, რომ გეგი ნიჟარაძე ან ნებისმიერი სამსახურის უფროსი, რომელიც არის დღეს მერიაში, ელოდება ვინმეს გადაწყვეტილება. კი ბატონო, აი ალეკოს ალეკოსგან არგუმენტები იქნება საინტერესო მისარაზე. ვილაპარაკოთ ძალიან კარგი. კი ბატონო, მოუსმინოთ ალეკოსს და დავამთავრებ რა, კეთილმოწყობის სამსახურთან დაკავშირებით მინდოდა ერთ სიტყვა მეთქვა, სუდაძესთან დაკავშირებით, რომელიც როგორც თქვენ ბძანებთ, გადადგა და ვიღაცა უბძანა ეს ყველაფერი, მე ვიცი რომ ბატონი დრესტანს დამეთანხმება ამ ყველაფერში, რომ ის თავისინებით წავიდა და მაგრამ ის ამბობდა ცოტა ხნის წინ, რომ არცა წასვლას არაფერი და საქართველოსი არის პირველად ხელისუფლება, როდესაც ყველაფერი ხდება გამჭრუალეთ, ღიად და არც არავის წასვლა და მოსვლა პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს ნამდვილად. ეს არის ერთი მთლიანი მანქანა და ნაწილი შეცვლა ყოველთვის ჭირდება რაღაცას. ამაში პრობლემას მე პირადად და საზოგადოებაც ალბათ ვერ უნდა ვხედავდე თითოეული ჩვენ. მაგრამ ის ძალიან თავდაჯერებული ამბობდა, რომ არცა წასვლას არაპირებდა, სულ ცოტა ხნის წინ. ფაქტია, რომ რაღაც მოხდა, რამაც ეს შეცვალა. თვითონ გააკეთებს განცხადებას, როდესაც დაბრუნდება საქართველოში, მე როგორც ვთქვი, ამ წოთებში მას დატოვებული აქვს საქართველოს საზღვარი. რაც შეეხება თანამდებობას, მე ვფიქრობ, ერთი ადამიანი არ უნდა დაბერდეს ბავშვობიდან დაბერებამდე. გასაგებია. ახლა მოუსმინოთ ალეკოს არგუმენტებს იმასთან დაკავშირებით, რომ სხვას უყურებენ შუშის სასახლეში. გორმე იღონ გადაწყვეტილება. ჯერ იმას ვიტყვი, რომ სტიქი დაზარალებულებთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული პრობლემებია. მე გუშინ მქონდა საუბარი თამაზელის ბარაშვილთან, რომელიც არის სვანძის ქუჩის კომიტეტის ხელმძღვანელი და მითხრა, რომ ძალიან სერიოზული ხარვეზებია და პრობლემები და უკვე ლამის გამოსვლებს და აქციებს აპირებენ. ასევე იყვნენ წნეთის ხევიდან ჩემთან მოსულები ადამიანები, რომელსაც ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს და ჩიქოვანის ქუჩის. და არავინ არ ლაპარაკობს ისევ ამ დაუზღვეველი მანქანების ანაზღაურებაზე. ანუ პრინციპში აფერი არ მოგვარებული. რაც შეეხება კონკრეტულ ფაქტს გეტყვით. როგორ იცვლება ყოველდღე გააცვეთლება. პეკინის 23-ში ანგრევენ საბავშვო ბაღს. უნდათ ხეების მოჭრა. მშენებლობის ნებართვა არის გაცემული. ეს არის კომპანია ელზურო. ამას კაპიტალით მონაწილეობს რუსეთში მოღვაწე ერთი ექიმი კაცი, ქართველი, რომელიც ფულსდება და მისი გასაგებენაზე რო ვთქვა, კრიშა არის ზურაბ გამეზარდაშვილი, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, რომელმაც ღარიბაშვილს ხელი მოაწერინა ეკონომიკის სამინისტრომ, გადასცა ნარმანია დღეში ორჯერ წლის გააწყვეტილებებს. გაგზავნის იქ ხალს, ეტყვის, რომ სამი დღე მაცალეთ, გავა ეს სამი დღე, კიდევ ერთი სამი დღე მაცალეთ, კიდევ ერთი სამი დღე მაცალეთ, იქ ხალს აქვს 24 საათიანი მორიგეობა. ნარმანია ვერ იღებს გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ერთხელ თქვა, რომ შევცვლი ამ ელზუროსთან დაკავშირებით საკითხს, დაურეკეს მერე იქიდან, იმიტომ რომ გამეზარდაშვილი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე არის ამ ელზუროს კრიშა და მფარველი. და შეაცვლევინებენ ისევ გააწყვეტილებას. ერთ სიტყვის ნარმანია, შეაცვლევინებენ მეორეს და ამას ვამბობ, რომ იყურებიან საათს, რომ აბა როგორ ხასიათზე გაიგო. თქვენ ამბობთ, რომ გამეზარდაშვილსა და ნარმანიას შორის საბოლოო გადაწყვეტილება შემდეგ ივანიშვილმა უნდა იყოს. ივანიშვილი ეხა მთელი ამბავი არის, ვინ როგორ მიუტანს ამ ისტორიას, იმას რა ქვია. კი ბატონ, ხომ არ აქვს ინფორმაცია ბატონ ტრისტა ბატონ ჯაბა ამასთან. თორე საბავშვო ბაღი ყველა მიცის, რომ საბავშვო ბაღი არ უნდა დაანგრიო და იქ ხეები არ უნდა გაჩიქო, მაგრამ ვერ იღებენ გადაწყვეტილებას, ვერ იღებს ნარმანია გადაწყვეტილებას. არა, აქ ამ სიტუაციაში მე როგორც ვიცი, თულია საბურთალოს მაჟორიტარი, როგორც ჩვენი მაჟორიტარი დავით ზურაბიშვილი, ისე დავით უსუფაშვილიც, როგორც საბურთალოს მაჟორიტარი. ყველა ფრის საქმის ქუჩი ვარ და მაინც ვიღებს ნარმანია გაწყვეტილებას. არა, აქ საკმაოდ სერიოზული მსჯელობა მიდის ამ საკითხზე და მე როგორც საქმის ქუჩი ვარ, უკვე მიდის ლაპარაკი ისევ ადგინ მონაცვლეობაზე, რომ ნუ როგორღაც ეს პრობლემა იმიტომ რომ გამეზარდაშვილის ჯიბი არ დაზარალდეს, როგორღაც ამაზე ლაპარაკი. გამოვიდეს ნარმანია და თქვას, რომ მორჩა და დაესვა წერტილი ამ ისტორიას. აქ ნამდვილად არ ვიცი ამ ისტორიის კონკრეტულად, კონკრეტულად მინდგას, მაგრამ ჩვეულებრივ როგორ დაესვას წერტილი. საბავშვო ბაღის დანგრევას და ხეების საბავშვო ბაღის მაგაში გეთანხმებით ყველა. მე რა ორჯერ ორი გასაცად პასუხი ადგილ მონაცვლეობაზე. არა, ნამდვილად ლაპარაკი ადგილ მონაცვლეობაზე. ლაპარაკი ეს არის ადგილ მონაცვლეობით. უნდა კაზბების ქუჩაზე იქაც იყო ესე გაჩეხვაზე ლაპარაკი, ავტეხეთ ერთი ამბავი და ადგილ მონაცვლეობა გააკეთეს და მე აგერო სამწუხაროდ ალბათ არის დაუზედგას მას შემდეგ ხური რა. არის ოპტიმალური ვარიანტი ალბათ შერჩეული და ნუ ახლა მიდის ნამდვილად გასაგებია ბატონო ალეკოს გავცემ მას სტიქიასთან დაკავშირებით. მე მაქვს მონაცემი წამოღებული, რაც ფათაშორის საკრებულომ დაამტკიცა და იყო განჭრვალე და საიტის გამოქვეყნებულია და ყველა ადამიანისთვის მოქალაქისთვის არის ხელმისაწვდომი. თუ შეიძლება ზუსტად 20 წამი და წავიკითხავ, პირველი კატეგორიის 36
ოჯახთან გაფორმებული თანხმობა, რაც ნიშნავს ზოგ მოუკვე შეიძინა ბინა, ზოგი ეძებს, მეორე კატეგორიის დაზარალებული და 14 ხართაგრძხვა გადაგზავნილ ლაბორატორიაში და 6-ზე დადებითი პასუხი მოვიდა, ხოლო 8-ზე შენიშნებია მიღებული, სასტუმროში დარჩენილია 3 ოჯახი, ერთჯერადი მიზნობრივი თანხები საყოფაცხოვრებო ტექნიკის შესაძენად გადაერეცხა პირველი კატეგორიის 23 ოჯახს, ჯამში 211,500 ლარი, მეორე კატეგორიის 33 ოჯახს. ეპატონ, ამ თქვენ ამით გიდათ იმით, მაგრამ მერიამ იმუშავა კარგად სამემართულებით. 299,400 ლარი, ანუ თითქმის 300,000 ლარი, ამ ეტაპზე ირიცხება 3 ოჯახზე 31,500 ლარი. სტიხი დაზარალებულთა სიების სულ 112 ოჯახი. ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის განკარგულებით დამტკიცებული. მიგაჩნიათ, რომ ეს იყო ძლიერი მხარე, რაც მერიამ აჩვენა, მოგცემთ ბატონო, საკრებულოსთან ერთად აჩვენა თავისი ძლიერი მხარე, სტიქის პრობლემების მოგვარებაში. აბსოლუტურად ყველა. რაც შეიძლება კიდე რაღაცა ქუჩები ახსენეთ თქვენ, ხო? აღარ მოგეხსენებთ. ჩიქოვანის ქუჩა. შეუძლიათ მოგმართოს ამ ადამიანებს, მიმართოს კომისიას, ბატონო ალეკო. მე და თქვენ დავიწყეთ. მე იმიტომ მომმართეს, რომ სამართალი ვერ იყო და იმიტომ მოვიდნენ ჩემთან, თორე იცენ სადაც უნდა მივიდნენ. ჩვენ სიგნალს არ უჭერთ ხარს, პირიქით ბატონო ალეკო, ორივე ხელით მოყვებით ყველაფერში აბსოლუტურად. თქვენ ჩვენ მოხედავ, დაგვანახეთ მიგვანიშნე. პირიქით ჩვენთვის ეს იქნება არა ბოღმისაგანი, რომ ჩვენ ქალბატონ თამარ, სტიქიასთან დაკავშირებით. ჩვენ დამეთახმებით ერთად რა ძალიან ბევრად გლავს ყოფილა. ხო, ბატონო. სიმიშხაბი იქნება და პირიქით. ერთად ხელშეკრულებები ბატონო, საზოგადოებისთვის რო იყოს გასაგები, თუ შეიძლება განვარტავდეთ ჩვენს ოპონენტებს, კი არ ვეჯგიმებით, ასე ვთქვათ, ბოდიში ამ სიტყვის პირიქით, დახმარების ხელს უსწვით, მათმაც გამოგვიწოდონ და ჩვენ ქალაქის საკრებულოში, არა იმიტომ რომ რაღაცა ერთმანეთი ჩავხვდეთ, მაგრამ აქ წამოიჭრა საკითხი, რაც არის ფუნდამენტური, მერიაში ვერ იღებს გადაწყვეტილებას. მე ამაში გეთანხმები, რა თქმა უნდა, თანამშრომლობა არის კარგი, მაგრამ თუ დედაქალაქის მთავრობაში ვერ იღებენ გადაწყვეტილებას და ეს არის ფუნდამენტური საკითხი, ყველაფრის მართვის დროს თავარია გადაწყვეტილების მიღება. ეს არის მაშინ ძალიან სერიოზული პრობლემა, ხო? ამაზე იყო ლაპარაკი. რა შეიძლება სტიქის საკითხი? ბატონო ჯაბა, აი ეს ერთად რო უნდა ვაკეთოთ ეს ყველაფერი, ეს ძალიან კარგია, მაგრამ რატომღაც ოცნების უმრავლესობას ისე აქ წარმოდგენილი ეს ერთად კეთება, რომ რასაც თქვენ გადაწყვიტავთ ყველაფერზე ოპოზიცია უნდა წამოყვეთ და გეთანხმოთ და რა შენიშვნების ოპოზიციას აქვს, ის არ უნდა იყოს გათვალისწინებული ეს ის ერთად კეთებასთან დაკავშირებით და ერთ რაღაცას, აი ერთ მაგალითს მოგიყვანთ. თქვენ ახსენეთ, რომ ჩვენ მზათავართ და ყოველთვის რაღაცა პრობლემა როცა არის, ერთად მუშაობთ და მე თქვენც მოგმართეთ, თქვენ ახართ მაჟორიტარი დეპუტატი მთაწმინდის რაიონის და იქ მოსახლეობა მოგმართა გერგეთის ქუჩაზე, როგორი მძიმე მდგომარეობა იყო. საკრებულოში ვითხოვებთ ხოლმე დეპუტატებს, რომ იქნება დაუდგეთ ამ ხალხს გვერდზე, იმიტომ რომ ზუსტად აი სტიქიის შემდეგ ჩვენ ვნახეთ ესე სასტიკად რო ვექცევით იმ ადგილს, სადაც ვცხოვრობთ, რა შედეგს ვღებულობთ. და იქ რა ხდება? აი მთაწმინდის ძირი ზუსტად გამოაგდ და გამოაგდ. და როგორ დამთავრდა, იცით ეს ყველაფერი? აი თქვენ ხო ამბობთ, რომ მე ჩავერთე და მივხედე და მერია პრობლემას მომენტალურად აგვარებს. იცით როგორ მოაგვარეს? კიდევ უფრო მეტად გამოთხარეს. და ბატონი მერი ბრძანდებოდა და ხელი ჩამოართვა იქ და ტაშით აღნიშნეს ეს ამბავი და რაშია, იცით საქმე? ჩვენ აქ ინვესტიციების მოზიდვას, ამ შენებლობას კი არ ვაპროტესტებთ. რაზია ლაპარაკი? რა თქმა უნდა, უნდა აშენდეს ახალი შენობა, ნობები. რა თქმა უნდა, უნდა განვითარდეს ქალაქი, მაგრამ როგორ, სად, რაღაცის ხარჯზე, რაღაცას რომ მოსპობ და გაანადგურებ, იმის ხარჯზე არ უნდა მოხდეს განვითარება ქალაქის. აი ამაზია საუბარი. და იცით რაში არის საქმე? თქვენ ხო თქვით, რომ ერთმანეთს ვაცალოთო. როდესაც ადამიანები გამოდიან, კარვები აქვთ გაშლილი, ათენებენ და აღამებენ და აი ამის ფასად ხან გამოსდით საქმე და ხან არა, ეს რა კარგი მუშაობაა მერიის? მერია თვითონ უნდა ხედავდეს ამ პრობლემებს. ამაში ღებულობენ ისინი ხელფას, ამაში ღებულობენ დანამატ და ამაში ღებულობენ პრემიას კიდე. და რა არის ეს? ხალხი ნერვებს იშლის, დროს ხარჯავს, ენერგიას ხარჯავს და მაშინაც ან გამოვა ეს საქმე და ან არ გამოვა და ამაზე ამბობ თქვენ, რომ პრობლემები მომენტალურად ხდება. ერთ რაღაცას რო არ ვუპასუხო, არაფრით არ შემიძლია. თქვენ აღნიშნავთ და სხვათაშორის ამ ბოლო დროს რატომღაც ოცნების წარმომადგენლები ამ სტიქიაზე საუბარს მართალი გითხრათ, მე ვერიდები უკვე და თქვენ აი რამდენ გადაცემაშიც ვიყავით, სულ ამას ამბობთ, რომ ეს როგორ ვივაშკაცეთ. უკაცრავად, მეგობრებო, სტიქია რო აი ისეთი უბედურებით დამთავრდა, ამაზე რატო არაკეთებთ ანალიზს და აღარავინ არაფერს არ ლაპარაკობთ? გამაგებინეთ სამსახურებმა, რომელიც მერიას ემორჩილება,
გამოამჟღავნეს, რომ მომზადებული არიან, პრევენციული ღონისძიებები გატარებულია, ადეკვატურად რეაგირებენ აი ესეთ საშინელ შემთხვევებს, ჩვენ იმას კი არ ვითხოვთ მერიისაგან, რომ მან გააკეთოს იმისი პროგნოზი, როდის ადიდდება მდინარე და როდის წამოვა თოვლი, მაგრამ მარილი რო კონდეს, რომ დაყაროს და აი ამ სტიქიამ, რომ ესეთი საშინელი კატასტროფა არ გამოიწვიოს, აი ამას კი ვითხოვთ. სტიქიამ ვერასწავლა მერიას ის, რომ პრევენცია გააკეთოს, მსგავსი. ამაზე აღარავინ არ საუბრობს. რატომღაც თქვენ მუდმივად აპელირებთ იმაზე, რომ აი რა კარგად ვიმოქმედეთ, როგორ სუყელანი შევიკარგეთ. კარგი, მიხარჯეთ შესაძლებლობა. ერთეული ადამიანების მოქმედება ნამდვილად ძალიან კარგი იყო, მაგრამ სისტემა, რომელიც უნდა ყოფილიყო გამართული, რომ აი ესეთი უბედურე ვით არ დამთავრებულიყო ის სტიქია, მამაზე ნამდვილად ჩაგეკითხებით უკაცრავად. რა თქმა უნდა, სისტემა რომელმაც უნდა მიიღოს ყველა პროვინციული სამუშაოები გაარჩიოს. რა არის ხო მიღებული იმ საღამოს? უკაცრავად. მე თვითონ დავდებ. რამდენ ხანში დაიწყო რეაგირება? ჯაბა, ეხა მართლა სერიოზულად ლაპარაკობთ? სტიქიდან დაახლოებით 20 წუთი ვიყავი და შემთხვევის ადგილზე გეტყვით ეხა. თქვენ იყავით 20 წუთი ვიყავი აბსოლუტურად ყველა ადგილას სტიქიის ღამეს და იყო რეაგირება უმაღლეს დონეზე. აბსოლუტურად ყველა ჯაბა, ეხა თქვენ არასერიოზულად პასუხობთ ამას, რომ 20 წუთში იყავით იქ მისული ყველა ადგილზე, ყველაზე ერთდროულად 20 წუთი და მარტო თქვენი მისვლა და ბოტებში სიარული მერის და აი ზოგიერთი თანამდებობის პირის კი არ არის საქმე. აბსოლუტურად ყველა ჩემ Facebook-ის გვერდზე არის გამოქვეყნებული სტიქიის ღამეს საათები. ჯაბა, კარგით, რა შეიძლება შეამოწმოთ აბსოლუტურად ყველა ვიდეო თუ როგორ მუშაობენ მერის და მაგაშია ზუსტად საქმე. რეაგირება როდის დაიწყო? იმაზე აი თქვენ არ გინდათ რო გააკეთოთ ანალიზი, რა ხარვეზები გქონდათ დაშვებული მუშაობაში თქვენს წინა ხელისუფლებასაც? არ გინდათ? არა, არა, მე არ ვლაპარაკობ. არა, ვლაპარაკი, არა, შეცდომას შეცდომის გასაგები. შეიძლება შესაძლებლობა იმცეთ შესაძლებლობა ოპონენტებს რომ გიპასუხოთ. ბატონო ჯაბა, თამამობ. შემდეგში პრევენცია და მომენტალური რეაგირება. ბატონო დიმიტრი, გასაგებია. მოდით გაიცით პასუხი, შემდეგ ბატონ ტრისტანს. ბატონო დიმიტრი, ხუნცეშულა, როდესაც იყო ვიცე მერი, სტიქის დროს გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება და მე მგონი ყოველს გვასწრებს განცხადება, რომ შემდეგში ამ ხეობებში დამონტაჟდება გადამცემი ანძები, რომელიც მდინარის ადიდებას მიანიშნებს სხვადასხვა სამსახურებს და იქნება ამასთან დაკავშირებით. 10 დღით ადრე ადით და ვერა თუ გახსოვთ, რა გააკეთეს იმისთვის, რომ იგივედან აეშორებინათ ისეთი მე გეუბნები მომავალში პრევენციულად. ხო, ამას გეუბნებით, რომ არ გაკეთდა მეთქი, არ იყო გაკეთება. ეხლა დავასრულებინოთ ჯაბას. ეხა კეთდება ეს ყველაფერი ამასთან დაკავშირებით, მუშაჯგუფი შექმნილია. ბატონი დიმას იყო ამასთან დაკავშირებით, უბრალოდ ეხა ეკონომიკის მინისტრი დაინიშნა, რომ ამიშნულობა ვაშაბაშის საერთობა დიმას მაგრა და ამასთან დაკავშირებით ჯგუფი მუშაობს და იქნება ზომები მიღებული აუცილებლად. იქნება. კარგი, ბატონ ტრესტა. ერთ დღეში ბავშვი არ იბადება, ერთ დღეში თუ გვინდა ყველაფერი გავაკეთოთ. ბატონ ტრესტა. ჯაბა, ჯაბა, უკაცრავად. უკაცრავად მეტია უკვე. ბატონ თამარ, ჯაბა, უკაცრავად. მოდი ბატონ ტრესტანსაც მივცეთ შესაძლებლობა პასუხისგაცემის. შემთხვევაში რაც იყო ვერის ხეობაში, როგორ წარმოგდგენთ იგი თქვენია თქვენ რომ ყველა სამსახური უშეცდომოდ და უხარვეზოდ იმოქმედებდა. ბუნებრივია იყო რაღაც ხარვეზები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ქალაქის სამსახურებმა არ იმუშავეს. იმუშავეს სამყაროდ კარგად და ბევრმა საკმაოდ დიდი თავგანწირვითაც და ამ გმირობის მაგალითებიც უაჩვენეს ბევრმა მათგანმა. ეს ფირო ცალკეულმა პიროვნებმა და მაგრამ არა მარტო ხალხ ბატონო თამარ, ასეთი მასშტაბის კატასტროფის დროს არ არსებობს ქვეყანა, ნებისმიერ ქვეყანაში ხდება ის, რომ ოპტიმალურად ვერ მოქმედებს ხელისუფლება. ეს ბუნებრივია, რაღაც ხარვეზები ყოველთვის მოხდება. ვერანაირად ამაში ვერ დაგეთანხმებით და მე ძალიან მენიშნა, იცით რა, რომ აი ამდენი ხნის მერე ჩვენ სუყველანი მაშინ თავს ვიკავებდით ამაზე საუბრისაგან, მაგრამ მე ნამდვილად არ მეგონა თუ ოცნება ამის ანალიზს არ გააკეთებდა და არ დადებდა ყველა ხარვეს და შეცდომას, რომელიც იყო. ეს არის ძალიან სწორედ ამაზე ვლაპარაკობ, რომ ხარვეზები ბუნებრივია იყო და ოპტიმალურად, რა თქმა უნდა, ვერ ვიმუშავეთ, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ცუდად ვიმუშავეთ. რა თქმა უნდა, ის ანალიზიც გასაკეთებელია, რასაც თქვენ საუბრობთ და რომ მომავალში ასეთი რამე აღარ გამეორდეს და ამ მასშტაბის ტრაგედია ნამდვილად და ბოლოს ბოდიშით ერთ ბატონ ალეკოს მინდა უპასუხო, რა შეეხება იმას, რომ სტიქით დაზარალებულებს როგორ ვექცევით და როგორ მიდის ეს პროცესი, ნუ მათი ანაზღაურების ქონებრივი თუ დაკარგული ქონების ანაზღაურება როგორ ხდება,
ამაზე ბატონო ალეკო, მე მგონი მაშინ როცა ვღებულობდით იმ ანაზღაურების წესს, ყველანი შევთანხმდით, რომ ეს იყო საკმაოდ კარგი გამართული წესი და თანაც ამით ძირითადად შეთანხმებული იყო თითქმის ყველა დაზარალებულთან. Да, ეს პროცესი ნამდვილად ნორმალურად მიდის. ბუნებრივი ახლა რაღაც გამონაკლისები მართლაც არის და ამ გამონაკლისებზე ინდივიდუალურად იქნება ყოველთვის გამონაკლისებს არ გულის მონა, საკმაოდ სერიოზული პრობლემები ჩამოთვალა ალეკო, მაგრამ ალეკო მოგცემ სიტყვას უბრალოდ მე თქვენ მინდა კითხოთ ბატონ ტრისტან. მე თქვენ როგორც ბატონ ტრისტან, მე მაინტერესებს თქვენ როგორც საკრებულოს წარმომადგენელი რა პრობლემებს ხედავთ მერის და მთლიანად მერის მუშაობაში? შეგიძლიათ მითხრათ რამდენიმე სერიოზული პრობლემა, რომელიც თქვენი აზრით ჩრდილს აყენებს მერიას და მან უნდა გამოასწოროს თავის საქმიანობაში? არა, მე ვერ ვიტყვი, რომ ახლა მერია ოპტიმალურად მუშაობს, ეს უნებრივი ასე არ არის და ეს გარეგნულად და ჩანს. უნებრივი რატოა? თქვენ არ დაეთანხმეთ გადაწყვეტილების მიღების? არა, არა. არ იქნება კარგად რომ მუშაობს. გადაწყვეტილების მიღების პუნქტში არ დაეთანხმეთ თქვენს ოპონენტს, არ დაეთანხმეთ და თქვენ რომ სოლოლაქში კი არა, მერიაში იღებენ გადაწყვეტილებას. სხვა საკითხებზე გეკითხებით. ეს ერთი საკითხი გასაგები არ ეთანხმებით ამაში. რა პრობლემებს ხედავთ დედაქალაქის მერიის მუშაობაში? დედაქალაქის მერიის მუშაობაში, ნუ არის პატარ-პატარა პრობლემები ნამდვილად. იგივე დაუშვათ, ახლა წეღამ საუბრობდით ინფრასტრუქტურაზე და ის მასშტაბები, რა მასშტაბებიც არის დაუშვათ ქალაქში ამ ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, ნუ საკმაოდ შტამბეჭდავია, მაგრამ ну ჩემი საზრით სამწუხაროდ ის ტემპები რა ტემპებითაც ეს მიმდინარეობს დაუშვათ არ არის დამაკმაყოფილებელი. არის ასეთი ну წრილწრილი ხარვეზები ბუნებრივია ყველა მიმართულებით, მაგრამ ну კიდე ერთხელ ვამბობ, ეს იმას არ ნიშნავს, სისტემურ პრობლემას თქვენ ვერ ხედავთ. სისტემურ პრობლემას ნამდვილად ვერ ხედავ, იმიტომ რომ ну მეტნაკლებად გამართულად მუშაობს. ეფექტური მერია ნარმანია. А, ладно, алеко. А, ნარმანია ნამდვილად იმ ფონზე რა ფონიც ჩაიბარა და იმ გადაცვლის ფონზე რაც მოხდა, ვთქვათ, იგივე წინა მერიიდან აკეთ და სანამ ეს სამსახურები ამუშავდა, საკმაოდ ეფექტურად მუშაობს, მაგრამ მოქალაქეებს, ბატონ ტრისა, მოქალაქეებს უშდება შეკითხვა. მანამდე იყო უგულავა, რომელთანაც მოქალაქეებს კონდათ რაღაც თავისი პრეტენზიები, ახლა არის ნარმანია. შეგიძლიათ დაგვისახელოთ პრობლემები, რომელიც ნარმანიას მართლობის დროს მოგვარდა და ეს მოქალაქეებმა თვალნათლი უნდა დაინახო დედაქალაქში. ის პრობლემები დაუშვათ მოგვარდა, იგივე დაუშვათ, ну ეს ყადაღებული სოციალური მიმართულებები, თქვათ, უკეთესათა ვიდრე აიყო იგივე თქვათ უგულავას დროს. არის იგივე თქვათ სხვა სამსახურებით მეტნაკლებად უფრო ხელმისაწვდომია და უფრო დაუშვათ იგივე ნებისმიერ საკითხზე შეუძლიათ მოქალაქეებს მისვლა და უშუალოდ სამსახურების უფროსებთან ამის შეთანხმება. ეს თავიდან მერსაც ჰქონდა ასეთი, მაგრამ შემდეგ გაუქმდა. საკრებულოც გაცილებით უფრო გახსნილია მოქალაქეებისთვის, ვიდრე იმდენად გახსნილია, რომ ეს ხალხი არ შემოუშვეს ხდება. არა, ალეკო, ბატონო ალეკო, ნამდვილად გახსნილია, ახლა ზოგიერთი შემთხვევაში თქვა ხდება ესეთი რამეც ალბათ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ა საკრებულო არ არის გახსნილი. გასაგებია, მოდით ალეკოს მივცეთ შესაძლებლობა. ბატონ ტრისტანი, ну, ასე ამბობ, ციტირებ, რომ წრილ-წრილ პრობლემებს ხედავს ყველა მემართულები. თქვენ უფრო დიდად ხედავთ ამ პრობლემებს და ამას. პრობლემს აწყდებით ყოველნაბიჯზე. ყველგან არის. რას საყვედურობდით უგულავას? უგულავა იყო ეფექტური და მავნებელი მერი, ხო? მაგრამ ეფექტური იყო. 1000-ჯერ უფრო ეფექტური იყო ვიდრე ნარმანია. ნარმანია არის აი სავარძელს აუსებს რა. ამას ვამბობ გულის ტკივილით, ვიდრე მეგობრობდი მე ამ კაცთან და მე თავიდან ვუთხარი კიდეც, რომ მას ჰქონდა ორი არჩევანი, რომ ან ხალხის გული მოეგო და ხალხის მერი გამხდარიყო და უფრო ღონიერი მერი ყოფილიყო და პირველ სამ თვეში ახალი კალაპოტი გაიყვანა, სულ მთლიანად შეეცვალა ყველაფერი, ან სამ თვეში შეჭამდნენ მათ და ან აქ ორი ამბავია, პარტია და ხალხი. რომლის გულს მოიგებ, ამაზე იფიქრეთ, ორივეს გულს ვერ მოიგებ, გამორიცხულია თქო. ახლა პარტიაც ლანძღავს და ხალხი ხო ლანძღავს და ლანძღავს. სამშენებლო ნებართვები გაუტურად გაიცემოდა და ამით აღშფოთებული ვიყავით, ორმაგად გაიცემა. სპორტის სასახლესთან კიდევ გაიცემა, ყოველდღე გაიცემა სამშენებლო ნებართვები და მთელ საბურთალოზე, აგერ თქვენ ოფისადმე სანამ მოდიხარ, ყოველ შუქნიშნებზე ამოდის უკვე корпуსები.
ეს იყო პრობლემა და დანარჩენ პრობლემებს ქმნის ეს ინფრასტრუქტურულს, ბანკანების საწობების, აიდან გავის, ხო არ ჩამოიყარა ციდან ეს პრობლემა, არა ჩამოვარდა. არის ტრანსპორტის პრობლემა, არის კატასტროფა, არის ასულა, არის რისკის ტოლფასი ავტობუსში, ან სამარშრუტო. ანუ რასაც მისგან მისი ამომრჩეველი მოითხოვდა, ვერ დაიწყო ამ პრობლემებისგან. კარგი, მე არ ვიქნები კრიტიკული, მაგრამ მთელი ქალაქი ხო იგინება დილიდან საღამომდე. მთელი ქალაქი, ჰაერი არაფრად არ ვარგა. კორპუსები ერთმანეთზე მახინჯი და უარესი ყოველფეხის ნაბიჯზე ამოდის და ამოდის სტადიონების, სკვერების და ხალხმა თუ მორიგეობა არ დააწესა და ტრაქტორისტები თუ არ გადმოყარა იქიდან, არაფერი ამხრივ არაფერი პრობლემა არ გვარდება. ისტორიული ქალაქის პრობლემა როგორც იყო, ყოველი წვიმის შემდეგ ათობით სახლი ინგრევა. როგორც ინგრევა და ძველი თბილისი, ისევ ინგრევა. აი რომელი პრობლემა უნდა თქვა, რომელიც მოაგვარა? Ну, სუდაძე მე საოცრებებს აკეთებდა. სკოლის დაწყების წინ გადათხარა იუსტიციის სახლის წინ ყველაზე მთავარი მაგისტრალი და ამან ისეთი საწობები წარმოქმნა, რომ რავი, მანქანები თვითონ გადადიოდა. თქვენ შეგიძლიათ გითხრათ პრობლემები, რომელიც მოგვარდა ან რომლის მოგვარება დაიწყო დედაქალაქის მერიამ, პრობლემები, რომელიც ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ქალაქს აწუხებს. ამ პრობლემების ჩამონათვალიც არის განთავსებული ძალიან ბევრი. ვაი, სამუშაო ადგილები შეიძლება. ამასთან დაკავშირებით, ეხლა ლაპარაკი რომ დავიწყო, ალბათ დილამდე ვერ მოვჩებით, ერთი რაღაცა შეგვიძლია. თქვენ მართლა გძელისია კიდევ თმად, მაგრამ აი ალეკო რაც თქვა, ტრანსპორტის საწობები, მშენებლობები. გასაგებია 225 მილიონ 796 ათასი ლარი. აქედან გაფორმებულია მიმდინარე ხელშეკრულები 221-ზე, ანუ დამეთანხმებით 4 მილიონია მხოლოდ დაუთვისებელი და აქედან დახარჯულია 150 მილიონი ლარი. საწავიდა ეს რეალურად ხო დაიხარჯა? ვიღაცამ ხო მოიგო ალბათ რეალურად ტენდერი. აგერამ სია შეგილეთ გამომართვა თქვენ თვითონ. ჩაიწყო. მიცნობ რომ არც ჩასაფრებული ვარ არაფერი. ჩემთან მოდის ეს ხალხი და მე გადავამოწმე დაურეკეთ ამაზე ელიზბარაშვილს. თქვენ შეგიძლიათ რომ გაცემის ვერ მოგცემთ რომელს და შემომჩივლა ბიუროკრატიან გაგვაძაღლა და ეს ხალხი გადაწყვეტს. ნახოთ ბატონ თამასაც, ყველა იმ ჩიქოვანის ქუჩის მცხოვრებსაც, ყველა ადამიანს ნახოთ კი ბატონო. პრობლემა არ არის ბატონო ალბათ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მე არ ვიგონებ ამ პრობლემას. ნახოთ ყველა ადამიანს, ყველა ადამიანს მივაკითხოთ, მე რის სამსახურებში ავიყვანოთ, ყველა ადამიანს მოთხოვოთ პასუხისმგებლობა თუ არა და გამო ვთქვით, ვინც არაკეთებს, ამას დახოჭი. ეს ჩვენი მისია, ჩვენ ინტერესში გდოს პირადად, რომ ნებისმიერი სამსახურის უფროსი, რომელიც აზიანებს ჩვენს იმიც, უნდა არ უნდა იქნას სამსახურში. ერთი საკითხი რაც მოდით გავყვეთ აი ამ დიდ საკითხს, სამშენ ბატონ ალეკოსაც ჩვენს ჯაბა, სამშენებლო ნებართვებთან დაკავშირებით რაც იყო, სამშენებლო ყველას აბსოლუტურად ხალხმა ჩვენ იმიტომ აგვირჩია, რომ ეს საქმე ვაკეთოთ, მარტო კანონები კი არ უნდა. ჯაბა, აი სამშენებლო ნებართვებთან დაკავშირებით რაც იყო, მართლა თვალშისაცემი პრობლემა არის და ბევრი მოქალაქე გამოთქვამს ხო ამაზე პრეტენზიას. ეს პრობლემა თქვენ ფიქრობთ რომ მოგვარდან მოგვარებისკენ მიდის საქმე? მე ვფიქრობ მოგვარებისკენ უნდა წავიდეს ეს პრობლემები, იმიტომ რომ მე დავეთანხმები ბატონ ალეკოს რომ სპორტის სასახლეს მიმდებარე ტერიტორია მართლა საშინაო დღეს შეადეს, სხვათა შორის წინა ხელისუფლების დროს არის დაწყებული და ძველი ნებართვები გაცემულია ბატონ ალეკოს ამეთანხმებით. ყველა არის წინა ხელისუფლების დროს. არ ვიცი 14 თვიანი არამარია მე. კიდე წინაზე ვილაპარაკოთ. ახალი ნებართვები ჩამოყალიბდა ოქტომბერში, დაწყებული დაწყებული რომ მაგალითად თაცმულზე არ უნდა აშენდეს სართულზე მეტი, ვერაზეს 4 სართულზე მეტი არ უნდა დაგაშენებინა 20 სართული. გასაგები, ამასთან დაკავშირებით როგორც კი იქნება გენგეგმა? გენგეგმა იქნება წელიწადნახევრისფერე. რაღაც გენგეგმა იქნება დეკორაცია. პოლიტიკური ნება არ არსებობს ამ არის სუსტია ნარმანია, კიდე ერთხელ ვამბობ, ნარმანია ვერ ქაჩავს. აი ზე რო თქვა პირდაპირ და გასაგებად. იმიტომ რომ ყველა დაუნიშნეს ნარმანიას, ყველა აბსოლუტურად. კალაძის ძმამ სადღაც მიათხლიშა ცოლის ძმამ 100000, ხო რაღაც პირდაპირ მიყიდით. ფორს მაჟორი გააფორმა ზაფხულის ბანაკზე. ხო იცი რომ ზაფხული მოდის და თუ ბანაკის გაკეთება გინდა, რა გინდა ფორს მაჟორი და პირდაპირ შეხედო. ამაზე ატყდა ამბავი. და თელი ამბავი და მოინდომა ამისთვის რაღაცა ამ კაცის დასჯა. არა კალაძე ბატონო, შავთან დაკავშირებით ლაპარაკი. ხო, შავთან. კალაძემ დაურეკა მე და არ გიყვებით ახლა რაღაცა მიკიბულმოკულ ნამდვილ ამბავს გეუბნებით და ვერ მოერია ამას. ხო ხედავენ თანამშრომლები მე რომ აჰა, ესე იგი რა, კალაძის ცოლის ძმასთან უნდა იყო კარგად. აა ის ზიგურის ვიღაცა, ეს საგანელიძის ვიღაცა და ვერ მართავს ამ სიტუაციას. ვერ მართავს, არა და ეს არის ძალიან რთული თანამშრომლობა. აი მართვის პრობლემა. ბატონო ალეკო, მე მახსოვს ახლა ეგ როგორ გაკეთდა და რანაირად გაკეთდა. მე მაგ ამ ადამიანებთან ურთიერთობა ყოლა ახალგა, არა მარტო გიორგი არაშიძესთან, არამედ მის მოადგილეებთან, აპარატის უფროსთან, თვითონ ლექვინაძის აპარატთან, კონკრეტულად მერის მოადგილე ვინც კურირებს ამ სამსახურს. ამასთან დაკავშირებით მე მახსოვს ეს ისეთ რა დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ამასთან დაკავშირებით მართლა გეთანხმებით იმაში, რომ გამოცხადდა ფოთმაჟორი. ამასთან დაკავშირებით იყო თათფირზე იმჟელეს ახალგაზრდულმა ჯგუფებმა, სტუდენტებმა, ყველა ადამიანებმა
და ითხოვა თვითონ სტუდენტურმა ჯგუფებმა, რომ წელს გაკეთებულიყო, წელამდელ ზაფხულში მოსრებულიყო შაურზე ბანაკი და სწორედ ამასთან დაკავშირებით გამოცხადდა ეს გაფორმდა ეს ფორს მაჟორში ამ ხელშეკრულება. არსად არ წასულა არავის ჯიბეში ეს ფული, ეს თანხები არ გამოვიდა. კიდევ ერთ საკითხზე მიდგა. გამოვითხოვოთ ბატონო. კიდევ ერთ საკითხზე მიდგა. გავამართლოთ ეს ინფორმაცია საიტზე გამოქვეყნებულია, ჩვენ შეგვიძლია ერთობლივად მოვიპოვოთ და ბატონო ჯაბა. ვაცნობოთ საზოგადოებას, რომ ნამდვილად ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, მაგალითად, როდესაც ნარმანიას აკრიტიკებენ, ეს საკითხი მოყავთ ერთ-ერთი ყველაზე ხშირია იმ ჩამონატვალში, სიტი პარკის საკითხი. აი თქვენ რა პოზიცია გაქვთ როგორც საკრებულოს დეპუტატს ამ საკითხზე? სიტი პარკთან დაკავშირებით? სიტი პარკთან დაკავშირებით არსებობს რაღაცა ნორმები, კანონი, რომელსაც ვერ გადავალთ ერთ თითოეულ ჩვენთაგანი, ხო? თუ ჩვენ რაღაცა ზღვარს დავარღობთ, სიტი პარკი წავა სასამართლოში და მოგვიწევს ბიუჯეტიდან ფულის მიცემა, რომელიც ალეკო არსებობს და რაიმე შესაძლებლობა, რომელიც ამ საკითხს გადაწყვეტს. მარტივად გეტყვით. ხულავას იქ არსებობს ძალიან უხეში ხელშეკრულება, ძალიან ცუდი, ძალიან დიდი ჯარიმების გადახდა მარტივად. რომელიც ჯაბა, თუ ასე კარგად ვიცოდით ეს ყველაფერი, რომ ვერანაირად ამას ვერ მოუვლიდით, ჯერეთი რატო პირდებოდით ხალხს? ჯერეთი მიმდინარეობს მაგასთან დაკავშირებით. მეორე, რა საჭირო იყო უცხოური კომპანიისთვის 50 მილიონამდე ლარის გადახდა იმისთვის, რომ შეესწავლა ის, რაც 50,000 უკაცრავად, რაც ასე ნათელი არის. გამაგებინეთ ხალხო. და გასულია წელიწადზე უფრო მეტი. 14 თვე. გამოდიან იურისტები და ამბობენ, რომ არის გზები ამის მოსაგვარებლად. ჩვენი იურისტები, რომლებიც მუშაობენ, არა მაინდამაინც 50,000 გადაიხადეთ. აი საზოგადოებას რასთავაზობთ? როგორ გამოგესმენთ? გიგი უგულავასთვის წარდგენილი ბრალიდან ერთი ძლივს რომ დაუდასტურეს. 4 ბრალი ჰქონდა წარდგენილი რომ დააკავეს. ერთ-ერთი იყო სიტი პარკთან გაფორმებული კორუფციული ხელშეკრულება. გაფორმებული ხელშეკრულება ქალაქის საზიანოდ და ბრალის საფუძველზე და შემდეგ შეიძლება და პროკურატურას დაედასტურებინა ეს კორუფცია ხო რავალმანია რაშუაში ამასთან ან ჩვენ რაშუაში სიტი პარკთან გაფორმებული ხელშეკრულება იყო ხო პროკურატურამ რომ ვერ დაადასტურა ბრალი ხარდა ხო პროკურატურას ეს რო გააკეთეს კი ბატონო მოდი ალეკოს მოუსმინო გაგბატონო მოდი ალეკოს მოუსმინო პროკურატურას რომ დაედასტურებინა რომ სიტი პარკთან უგულავამ სამჯერ შეცვალა ხელშეკრულების პირობები და სამივეჯერ ეს 50,000 ამაში გადავიხადეთ, რაც ისაც ვიცოდ. სამივე ჯერი ხელშეკრულება იწლებოდა სიტი პარკის ასარგებლოდ და მათი ჯიბეების გასასქელებლად და ქალაქის ინტერესების საზიანოდ. შედეგად მივიღეთ ხელშეკრულება, სადაც სიტი პარკს არანაირი პასუხისგებლობა არ აქვს, არანაირი ვალდებულება არ აქვს, მარტო ძარცვა გეტყვით. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ხელისუფლება შეეძლო ამ საკითხის გადაწყვეტა და არ გადაწყვიტა? ნუ არ ვიცი მე. თქვენ ამბობთ, რომ ეს კორუფციული სქემაა, ანუ გამოდის, რომ ვიღაცამ ჩაანაცვლა ამ სქემაში. როგორ სავარაუდოდ სადღაც ეს ყოჩაღი თავია? ბაქო, ეჭვი არ გიჩნდება. ეჭვი არ გიჩნდება. ამიტომაც სვამ შეკითხვა. პროკურატურას შეედო უფასოდ გაეგდო სიტი პარკი საქართველოსთან. თუ დადასტურდებოდა რომ უგულავასთან ისინი იყვნენ კორუფციულ გარიგებას შესული, ამ ბრალითაც დაიჭირეს უგულავა. ეს ხო ვერ დაადასტურა. მეორე ვარიანტი რომ 25 მილიონი გადაუხადო ჯარიმა და გაუშვა. ეხა არჩვენ ვართ არჩევანის წინაშე. 10 წელი უნდა იყოს სიტი პარკი კიდე ქალაქში. ამ 10 წლის მანძილზე 300 მილიონი აქვს ამოსაღები. და ამიტომ დარჩენ. როგორც ჩანს, ვიღაცას და რაღაც ურთიერთობები დაალაგეს, რაღაც კორუფციული სქემაც არ გამოურიცხავ რო არის, იმიტომ რომ ანუ ამ მეორე გზით თუ წავიდოდნენ, ეს ამ 25 მილიონის გადახდა ღირდა თქვენ ამას. ამბობთ თუ კი პირველი ვარიანტი არ გამოდგა. 25 მილიონი იჯდა ნაშთი ივნისის ბოლოს მერის ანგარიშზე. ნაშთი რას ნიშნავს? იცით, ვერ დახარჯა მერიამ. 125 მილიონი ლარი აუთვისებელი. ჩვენ გვაქვს ახლა არჩევანი. ბოთეა პროკურატურა, რომელსაც შეიძლება უფასოდ გაეგდო სიტი პარკი თუ დაადასტურებდა ბრალს, ვერ დაადასტურა, ხო? ეს კიდე ცალკე ისტორია. პროკურატურა. მეორე საკითხია, გადავიხადოთ ეს 25, არა ძალიან მენანება, მაგრამ ან 25 მილიონი ლარი ახლა უნდა გადავიხადოთ, ან 10 წელი პარკინგის პრობლემა იქნება მოწესრიგებელი. ბატონო, 300 მილიონს აიღებენ ჩვენი ჯიბეები. ბატონო, თქვენთვის ეს არგუმენტები არის მყარი, როგორ ფიქრობთ, შესაძლო იყო ამ ორი გზიდან ერთ-ერთის არჩევა? მე ვფიქრობ, ქალაქის ხელმძღვანელობისთვის არ იყოს შესაძლებელი. მე ვფიქრობ, ეს უფრო იყო სამართლებრივი უბრალოდ სამართალდამცავების საქმე და პროკურატურის საქმე. ამაში ჩვენ ღიად ვერ ჩავერევით ნამდვილად და ვერც მოუწოდებ და არც აგვაქვს სამსახურების შეხება ამ ადამიანებთან. ეს არის სასამართლოს და პროკურატურის საქმე. ამიტომ ამ საქმეს გავემიჯნები თითოეული ჩვენთანგანი, რაც შეხება მერიაში მიმდინარე პროცესებს. ბატონმა ალეკომაციცის ამასთან დაკავშირებით რომ მიმდინარეობს მუშაობა, ჩვენ ხალხს ვადონებთ მერის განცხადებებს სიტი პარკთან დაკავშირებით, სადაც არის ყოველდღიური მოწოდება და საზოგადოებისთვის ინფორმაციის მიწოდება ამასთან დაკავშირებით, რომ თუ არ იქნება მათი მხრიდან და თქმედითი ნაბიჯები და დამთმობი პოზიციები გადმოძღმული, მერია ზომებს მიიღებს. რამდენიმე ზომა იქნა მიღებული, რაზეც ქალაქის ბიუჯეტიდან თანხის გადახდა
დაგვეკისრა სასამართლოს მე ამასთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში სამწუხაროდ მე ახალს ვერაფერს ვერ ვიტყვი, ვიცი რომ მიმდინარეობს ამ საკითხზე მუშაობა და ჯერ კიდე ეს საკითხი ნამდვილად არ არის. მაგრამ აი ეს პასუხები, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ აი მიმდინარეობს მუშაობა და ეს მოქალაქეები თქვენი აზრით, თუნდაც თქვენი ამომრჩევლები ან ისინი რომლებიც არ გეთანხმებიან, როგორ აღიქვამენ ამას თქვენი აზრით? მესმის რომ დროში გაწელილი პროცესია ეს, მაგრამ ნუ ეს სწორედ იმ ხელშეკრულებიდან გამომდინარე ხდება. რეალობის შეცვლა არ გამოდგა ასე იულს. თორე და ვერ შემოწოდეთ, იმიტომ რომ არ გვაძლევდა ამისა შურვილი ნამდვილად. თავად თქვენი პოზიცია როგორია? აი ორი გზა თქვა. სიტუაციებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩემი პოზიცია ბატონი ალეკოსი და ბატონი ნარმანიასი ერთმანეთს ემთხვევა და ლოგიკურიც არის, როგორც ქართული საზოგადოების უმრავლესობის და ალბათ 100%-ის, არ გულისხმობ გუგულავას და იმ კლანს, რომელმაც ეს ყველაფერი გააკეთა და ფულის მახეთ გადააქცია. მაგრამ არსებობს რაღაცა ბარიერები, რომელიც გადახალხოსაც დრო ჭირდება. რომელი ბარიერია და რა არის გადასალახი? ის ხელშეკრულება მახინჯი 25 მილიონი, ორი გზა გითხარით, ამ პროკურატურამ დაადასტუროს და ან 25 მილიონის გადახდა მოგვიწევს. სიტი პარკის დატოვება 10 წლით და არაფრით არ შეიძლება. უშავთ მაგთემასთან დაგვრჩა. რამდენი ხანს, აი რამდენი ხანს დაგვრჩა. ბატონ ჯაბა, თქვენ თქვით რა გაჩავერტო, სადღა ჩავერტო? ბატონ ჯაბა, თქვენ თქვით რომ ეს იყო, ბატონ ჯაბა, თქვენ თქვით რომ ეს იყო კორუფციული მახე. მე წეღანაც დავსვიეს შეკითხვა. თუ კი კორუფციული მახე იყო, რა შეიცვალა ამაში, თუ გაქვთ ინფორმაცია ამ ყველაფერში? თუ კი კორუფცია იყო, ვიღაცა აქ ფულს აკეთებდა, ახლა აღარ აკეთებს, თუ რა ხდება? ამასთან დაკავშირებით, ვიღაცამ ფული გააკეთა, მე რა ინფორმაციაც მაქვს კონკრეტულად. მაგრამ თუ სქემა იყო, არ აგზელებს ეს სქემა მუშაობას. ფული იმაში, რომ ამ კომპანიისთვის კონკრეტულად გაეფორმებინა ეს ხელშეკრულება, ეს ჟარგონს ვიხმარე ეს და 10 კატიც მიიღო ამასთან დაკავშირებით, უგულავამ და მის მაგარემოც ამ შემთხვევაში ამასთან დაკავშირებით და არა ინტერესებდათ მომავალში. ხოლო დაასტურო ერთჯერადია. სამჯერ შეიცვალა, არა ყოველთვიური ამბავი იყო. სამჯერ შეიცვალა ხელშეკრულება და რატო იცვლებოდა ხელშეკრულება? დაიდასტურებინა ეს პროკურატურას, არ დაადასტურა. ნამდვილად აკეთებს ვიღაცა და ეს არის სიტი პარკი და იმ სიტი პარკის უკან ვინ დგას? ეს ნამდვილად არ არის სამწუხაროდ ასე ღიად გაცხადებული და ცნობილი. ძველი ხელისუფლების წარმომადგენლები არიან თუ ვინმე სხვა, ნამდვილად არ ვიცი. მაგრამ ყველა მართვის ყველა ბერკეტი ამ წუთას არის ახალი, ამ ახალი რაღა უკვე გარდახანი არის ხელისუფლების ხელში. აი თქვენ როდესაც ამბობთ რომ ვინმე ხომ არ დგას ძველი ხელისუფლებიდან, არ ფიქრობთ რომ ესეც გაუგებარია მოქალაქეებისთვის? ეს ნამდვილად არ არის ასე მარტივი და იმ კომპანიის უშუალოდ დამფუძნებლები მე იმ მოგებას სადმე აქვთ, როგორ მეაქვთ? ეს ნამდვილად არ არის ასე ადვილი გასარკვევი და ამაში ხელისუფლების გასაგებია. ქალბატონო, აი მაინც ჩარევა. ბატონო ჯაბა, აი ახლა თქვენი საუბრიდან ჩანს, რომ თქვენ ამბობთ, რომ ძალიან ბევრი რაღაცა არის, რასაც თქვენ ხედავთ, რომ მოსაწესრიგებელი არის, მაგრამ ჯერჯერობით ვერ აწესრიგებთ. არის ბევრი პრობლემა, რომელსაც ამჩნევდით მანამდეც და პირდებოდით ხალხს, რომ გადაჭრიდით, მაგრამ არის ძალიან რთული და ვერ აკეთებთ. რაღაც მოდიოდით ამ ხელისუფლებაში. ხო იცოდით, რომ ეს ყველაფერი ძალიან რთული იყო, ძალიან რთული სიტუაცია იყო. მაშინ რატომ აიღეთ ეს ძიმე ტვირთი თქვენს თავზე? და ეხლა გვეუბნებით, რომ იცით რა, ვერ ვაკეთებთ ჯერჯერობით, მაგრამ გპირდებით, რომ როდისღაც გავაკეთებთ. არა, ერთით კონკრეტულად დავასრულოთ, ხო? გეუბნებით, რასაც თქვენ ამბობთ, ეს ვილაპარაკოთ ღიად, არანაირი პრობლემა არ მაქვს, მე ამასთან დაკავშირებით. დავამთავროთ ყველაფერი. ყველა თემა აბსოლუტურად რომელზეც არის პასუხი გასაცემი. უპირველეს ყოვლისა, სიტი პარკთან დაკავშირებით. მე ვთქვი ესეთი რაღაცა აქვს, რომ როდესღაც კი არ გავაკეთებთ ამას და ის რა ქვია იმას, მრავალი წლის მერე კი არ იქნება. თუ შეიძლება დავამთავროთ, თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით. მიმდინარეობს მუშაობა, შექმნილია მუშა ჯგუფი. თქვენ საკრებულოს წევრებს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეგიძლიათ თავრობის ხდომებზე მიხვიდეთ, შეხვდეთ კონკრეტულ სამსახურებს, მოიკითხოთ ესა თუ ის თემა, ამასთან დაკავშირებით მიიღოთ ინფორმაცია, რაც წინა ხელისუფლების დროს არ იყო. ეს ერთი კომფორტი. აბსოლუტურად ჩვენ გაძლევთ ყველა იმ უფლებას, რაც გვაქვს. ძალიან მოხდეთ. ჩვენს კომფორტზე ნუზრუნავთ. ხალხის კომფორტზე და კეთილს ღეობაში ნუზრუნავთ. ხო, თქვენ რა ისახავთ ამაში? ხო, მაგრამ კეთილი ნებაა ჩვენი, ბატონო. არ გინდათ რა იქნება ეს ხელისუფლების ერთ პირად? კეთილი ნებაა თქვენი ის იყო, რომ საკრებულოს ფუნქციები შეუზღუდეთ. აი ეს თქვენი კეთილი ნებაა იყო. დიახ. ნერვების მოშლის გარეშე ცოტა გაუფრთხილოთ ერთმანეთს და ნერვებს.
და მეკვირდება ხალხს გავუკვირდეთ მოდით პირველ რიგში ძალიან გთხოვთ პირველ რიგში ნუ სპეკულირებ საკუთარ თავზე ნუ ფიქრობთ ამდენს ხალხი მე ვაპარაკებ მე თან საკუთარ თავზე მე რო ვაპარაკებ ჯაბა სუყველას ძალიან არ გვიდა თქვენი მოცნების წევრი ხართ და ეხა როგორი კარგი ურთიერთობაც არ უნდა გქონდეს ჩვენ ერთმანეთთან დღეს ხართ ამ მოცნების წევრი ხოცებით რა ვისი წევრი ვარ ვიცი და ვინ ვისი წევრია ყველა ხოცებით ძალიან გთხოვ რა აღარ გავიქნა აღარ გავიქნა არა გაიხსენით და ის ითქმაც გინდა ძალიან რაღაც არა რა ასრეთქო მოდით მე გადავწყვიტა მე რას ვიტყვი და თქვენ გადაწყვეტთ თქვენ რის ითქმაც გნებავთ მაშინ იმის მეკუნება რომ მე რაღაცა ხალხს არ უთხილდები ეს არის აბსურდი ძალიან გთხოვთ მაშინ პირდაპირ თქვენ ამბობთ ამაზე ერთმა გაუთხილდეთო მე გამიფთხილდი და მე თქვენ გაგიფხედებოდი და მე მოგიწოდებთ რომ ხალხს გაუთხილდი მოდით თქვენ მე ხო გამაწყვეტინეთ მოდით დამამთავრებ რა აღარ გვინდა ესეთი პრაგმატიკი ნათელია ყველა ყველა აბსოლუტური ყველა პრობლემასთან დაკავშირებით არის მიჩენილი სამუშაო ჯგუფი ეს მინდა იცოდეს საზოგადოებას როგორც მერიაში ფატაშორის არსებობს ერთი ესეთი კომისიაში აბსოლუტურად ყველგან არ ახალი გამოთქმა რომ თუ გინდათ რომ საქმე არ გაკეთდეს შექმნით კომისიას ფატაშორის არსებობს არა არა ერთი წუთი ასე რომ ერთი წუთი მაშინ ბატონო ვალენკო ეხა ჩვენ სადაც ვართ კომისიებში ეს კომისიები არ მუშაობს და არ ფუნქციონირებს არა მე კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით ნახევრად ხუმრობ მაგრამ ზოგჯერ აუცილებელია თუ შეიძლება აბსოლუტურად გამოსვლის გამჭვირვალობაზეც ვისაუბრებ ყველაფერზე აბსოლუტურად აბსოლუტურად ყველაფერზე გაგცემ პასუხს უბრალოდ ერთ რაღაცას დავამთავრებ. ყველა პრობლემასთან დაკავშირებით არსებობს მუსა ჯგუფი და აბსოლუტურად ყველა ეს ადამიანი კვირდებით და დარწმუნებით შემოვლეა თქვა და თუ ეს ესე არ იქნება აუცილებლად გამოვალ ამას და საჯაროდ ვიტყვი და არ მოვირდები არავის და არ ჩუში სასახლეს და არც არავის როგორც ბატონ მალეკომძანა ამასთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ ეს არის რაღაცა შექმნილი ილუზია რომელიც გვინდა ხალხს დავაჯეროთ რომ ჩვენ ვიღაცისგან თითქოს ვიმართებით ჩვენ ვიმართებით მხოლოდ იმ 52 ამომრჩევლის 1000 ამომრჩევლის გამომართებით პირადად რომელმაც დობის მანდატი მომანიჭა და ზუსტად ვიცი 4 წლის მერე მე ქუჩაში ვივლი ისე რომ თვალებში შეხედვის და ხელით ჩამორთმევის ამ ადამიანების ნამდვილად არ შემოწყობა ქალბატონო თამარ თქვენს ბრალდებებს უპასუხებ ხალხთან დაკავშირებით და მთაწმინდელ შენელობასთან დაკავშირებით რომ თითქოს მე იქ რაღაცა გვერდზე გავიწია თქვენ გახსოვთ რომ ამასთან დაკავშირებით მე იქ არაერთი შეხვედრა მოვაწყე ყოველდღურად დავდივარ და შეგიძლიათ Facebook გვერდით შეგიძლიათ საკრებულო საიტი ნახოთ თაცმინდაზე ფეხით ჩემი პასუხისმგებლობა რაც არის ამასთან დაკავშირებით და ვასწავლე შედეგი ჩემ ფუნქციებს შედეგი არის ძალიან დიდი სამადგილზე რომელსაც აბსოლუტურად ხდება დავამთავრებინათ გეხოცებით გერგეთის ქუჩაზე რა ხდება მე მოგცემ სიტუაციას კვირდებით აბსოლუტურად დაასრულოს ჩემი სამაჟორიტარო ოლქში სადაც კომუნისტების დროსაც კი არისო გზა სოფელ დიდობაში სოფელ კიკეჩი წავკიში წავკის და შინდის დამაკავშირებელი გზა არისო და ბავშვებს სკოლაში 6 კილომეტრით მეტი უწევდათ ამასთან დაკავშირებით ყველა პრობლემა ძირითადი წყალთან დაკავშირებით გზასთან დაკავშირებით დრენაჟი სადრენაჟი და კეთილთან დაკავშირებით სტიქიასთან დაკავშირებით ბევრი დრო არ დაგჭირდება ეს პრობლემები ყველაფერი არის მოგვარებული ბევრი დრო არ დაგჭირდება მადლობ ტელევიზორთან ერთად ავიდეთ ქალბატონთან თამარ საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია თაცმინაზე თქვენ თუ იპოვით დღეს იოტის ოდენა ინფრასტრუქტურულ საკითხებში პრობლემას მაინც მე შემიძლია გეუბნები აგერძი ვარ და თქვენც ამბობთ გერგეთის ქუჩაზე სამი მშენებლობა ჩაერთეთ როგორ გადაწყდა როგორ გადაწყდა როგორ გადაწყდა მითხარით როგორ გადაწყდა შედეგი მითხარით შედეგი თქვი ჯაბა ხო ამბობთ რომ მივდივართ და კარგი შედეგი დგებაო ასე სიარული დგეუბნებით ახლა რაც იმათ ბოტებში იყო პრიალეს წინ დაუკან სიარული მაგი ფუნქცია იყო კომუნიკაცია მერიის სამსახურთან ახალს ყველა სამსახური შედეგი დასრულდა ასე გამო ყველა სამსახური მე არ დაუზარებულ ვარ ქალბატონო თამა ნამდვილად არ მე უკაცრავად ქალბატონო თამა თქვენგან რომ რეპლიკა ხალხზე ჩვენ არ რეპლიკა თქვით წასვლა მოსვლასთან დაკავშირებით ხო წასვლა მოსვლასთან დაკავშირებით აი ბატონმა ჯაბამ თქვა რომ ესო არისო გამჭ ვალეო არანაირი პრობლემა არ არისო თანამდებობის პირების წასვლასთან და წამოსვლასთან და კი ბატონო აი მაგალითისთვის მოვიყვანოთ ორი ვიცე მერი მარგიშვილი და ალუდა გოგლიჩიძე ხო თუ არ მეშლება გვარი როდესაც ამ ადამიანებს ნიშნავდით ჩვენ ეს არ დაუჭირეთ მხარი და დავასაბუთეთ რატომ და ერთს ვიტყვი ერთ მაგალითს იმიტომ რომ ეს ორივე ადამიანი იყო მაღალ თანამდებობაზე ოცნების მხრიდან იყვნენ ისინი ამ თანამდებობებზე დანიშნული მინისტრის მოადგილე იყო ერთიც და მეორეც და ისინი ვერ დააკმაყოფილეს მათი მუშაობა არ შეფასდა დადებითად და მერე იმის გამო რომ იქ ვერ გაამართლეს ოცნების იმედები წამოიყვანეს და ვიცემერობა ეს პატარა საქმეა და დანიშნეს აქ ბატონმა მერმა იმას მარგიშვილს წინს წრებით
დაუნიშნა ხელფასზე დანამატი, იცოდა რომ ესო არაჩვეულებრივად იმუშავებსო და მოიკლავ თავსო და ამკაცო ხელფასი არ ეყოფა დანამატიც უნდა კონდასო. იყო თუ არა ეს ასე? და რა მოხდა? სულ აი ამის მერე რამდენიმე თვეში მარგიშვილი აღარ არის ვიცემერი. გოგლიჩიძე თუ რა ქვია, ალუდა ბატონი ალუდა აღარ არის ვიცემერი და ხო გამჭვირვალე იყო ეს ყველაფერი. აი ხო შეიქმნა ამ ადამიანებისათვის ახალი სამსახური. ისევ ბიუჯეტიდან ხო წავიდა თანხა, თუმცა ოცნება ამბობდა რომ არავითარ შემთხვევაში ბიუჯეტიდან არ წავაო თანხა. რა სამსახური შეიქმნა? ეს არის მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრი, გავიდა უკვე 9 წელზე მეტია, მე მგონი, რაც ეს ცენტრი შეიქმნა. რამე დაეწყო მეწარმეობა? გასაგებია, მე ჩვენ რეკლამაში გამოვაცხადოთ, შემდეგ დავრუნდებით და დასკვნით სიტყვას მოგცემთ 4-ვე სტუმარს, რამდენიმე წუთში კვლავ ეთერში ვართ.